Pivot Point-ის აკადემიას 50 წლიანი გამოცდილება აქვს. საქართველოში Pivot Point-ის სილამაზის საერთაშორისო აკადემია 1 წელია არსებობს და აქტიურად ამზადებს კვალიფიცირებულ კადრებს. გაცემული საერთაშორისო დიპლომი შესაძლებლობას გაძლევთ დასაქმდეთ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ბავშვების მუზეუმში. მე კი მისი წამყვანი დანიელა ბეშკენაძე ვარ. დღეს ჩვენ ვიყოფებით სიმონ ჯანაშიას სახელობის სახელმწიფო მუზეუმში. აქ გატარებული რამოდენიმე საათი არასოდეს დაგავიწყდებით. გამარჯობათ. როგორც ხვდები, ძალიან საინტერესო ადგილას მოვხვდით. ნამდვილად არ შემსდარხართ, გასაოცარ სამყაროში მობრძანდით. ეს მუზეუმი დაასდა 19 საუკუნეში, კერძოდ 1864 წელს და მისი პირველი დირექტორი და დამფუძნებელი თავის კოლეგებთან ერთად და მეცნიერებთან იყო რუსი მეცნიერი წარმოშობით გერმანელი გუსტავ რადე და ეწოდებოდა კავკასიის მუზეუმი. მეს პეპლები ჩვენთან კავკასიაში არ ცხოვრობენ, ტროპიკული პეპლებია. ძირითადად ბინადრობენ აფრიკაში, აზიაში. მინდა გითხრათ, რომ აი ამ პეპლისგან ფარშავანგთვალა ატლასი ქვია, აფრიშუმსაც საწარმოები. აი აქ წარმოდგენილია ხმალთევზა ზღვის. ვია. როგორც წესი, ამ ხელა არ იზრდება ხოლმე, უფრო 2 მეტრა ნახევარი, მაგრამ ეს იშვიათი შემთხვევაა და სხვათა შორის მდინარე რიონის სათავესთან არის დაჭერილი. აი აქ წარმოდგენილია ტბების და ზღვების ფრინველები, ნახეთ გედები, ვარდისფერი ფლამინგო. ფლამინგო, ფრინველთა ქვერიგი ლაკლაკისნაირთა რიგისა, მოვარდისფრო ფერის. ფლამინგო ბუდობს კოლონიურად, ბუდეს იკეთებს დაჭაობებულ მლაშობებზე. არწივიც არის აი აქ წარმოდგენილი. ნახეთ, წერო და ტურფა ქვია. ზევით უკვე ყანჩები. ნახეთ, ყარყატები. ფეხისაკეცვა რო იცის და ისეს ძინავს. წარმოადგინეს ჩვენმა კოლეგებმა როგორ ჭამს თევზი აქვს პირში. ბულბული გინახიათ? ნებენზიანსა ფრთიანო
ექიმ სეძახიან, ხო? კოდალა, კი ბატონო, ჭიებს აცლის მავნე მწერებს და მკურნალობს ხებს. ოფოფი. ეს ერთადერთი ფრინველი აქვს ესე სავარცხელივით. გეპარდი. სოფლიოში უსწრაფესი ცხოველია. მიუხედავად იმისა, რომ გარეულია, კატისებრთა ოჯახს ეკუთვნის, მისი მოშინაურება შეიძლება და დასტურდება, რომ მე-13 საუკუნეში საქართველოშიც ბინადრობენ. ჯიკი და ლეოპარდის სახელითაც არის ცნობილი. კაცებელია, კარგად დახოხავს ხეებზე და ეს არის ფოცხვერი, როგორ აგავს კატას, ხო? ხო. უყვართ უღრან ტყეებში სირბილი და ესენიც იკვებებიან ცხოველებით. კურდღელი, ნახე როგორ ამაყად დგას და უშიშრად ეხლა მგელთან. ჯიხვი ჩვენმა მეცნიერებმა ჩაატარეს ესეთი ცდა, მაგრამ ვერაფრით ვერ მოიშინაურეს. ძალიან უყვარს თავისუფლება. და ჯიხვს ჰყავს ბავშვებო მეგობარი. ფრინველი შურთხი. აი, ნახეთ. იგი ყოველთვის თან დაყვება და თუ რამე ხიფათი ელოდება, თავისი კრიახით ამცნობს. გავუფრთხილდით ამ ყველაფერს, რაც დარჩა, იმიტომ ბევრი ფრინველი თუ ცხოველი უკვე ზოგი გადაშენდა და ზოგი გადაშენების პირას არის. ეხლა რაც მოვყევი, რაც დაგამახსოვრდათ, დავსხდეთ მაგიდასთან და აბა რა დაიმახსოვრეთ ვნახოთ. გავაფერადოთ. ბავშვები, მოგიწონათ ხომ აქ ყოფნა? ხომ ბევრი რამე გაიგეთ და კიდევ გვესტუმრებით, იმედია. ბავშვებო, თქვენც ესტუმრეთ ამ ადგილს, აქ ხომ ძალიან საინტერესოა. კარგი დასვენების დღე იყო. საინტერესოდ გავატარეთ დღე. ბოლოს კი ძალიან გავერთეთ. თუ მოგწონთ თავგადასავლები და საინტერესო ამბები, შემოგვერთეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე ბავშვები მუზეუმში. ეს იყო გადაცემა ბავშვები მუზეუმში. მე კი დანიელა ბეშკენაძე ვარ. სესია მომდევნო კვირას გისურვებთ. ნახვამდის.